იაპონიის გლეხურ ოჯახში გაიზარდაო მამაო. როგორია იაპონური გლეხური ოჯახი, რომ გვითხრათ მოგვიყოთ? სიგარები. ხო. და შრომა ალბათ. რა თქმა უნდა, მიწასთან არის დაკავშირებული. დღესაც ეგრეა? აი ესა რა თქმა უნდა, მამაცემის მხრიდან, ანუ გლეხურ ოჯახიდან ვარ, ხო და ეხლაც მაგათაც ჩემი ბიძა აი სწორედ გლეხები არიან და ცოტა ახლოს ცხოვრობს და ყოველდღე რაღაცა საქმეს აკეთებს. და აი რას აკეთებენ? როგორია არ ვიცი ყოველდღე? აი რა ვიცი, აი იაპონიაში მაგალითად ჩვენ ხო ბრინჯს ჭამთ ხო, პურის მაგივრად და ბრინჯის ესა რა ქვია მოვლაც ხო ჭირდება აი ზუსტად ერთ თვეში იწყება ბრინჯის ნერგების თესვა კიდე რა ვიცი უამრავი საქმე ხო აქვს ბოსტონევლიც გავს და ასე შემდეგ და ცხოველებიც ალბათ ხუთფეხა საქონელი ან რაღაც თუ არა? აი იაპონიაში ისე არ არის, იმიტომ რომ რაღაცა პროფესიებისავით არის რა. მეძროხე მარტო ძროხებს უვლიეს. და ისა ქათმები? კი, ცალკე თემაა. სპეციალობაა რომ მე ქათმე ასე ვთქვათ. და ერთ რიგით გლეხს შეიძლება ვერ ყავდეს თუ არ ყავდეს? არა მგონია, იმიტომ რომ რაღაცას მუღამი ხო საჭიროა. ცოდნა უნდა, ხო? საინტერესო არა და ჩვენთან ძროხა, ქათამი, ღორი, ყველა ერთ ადამიანს თავისუფლად შეუძლია ყავდეს. კი, ბებია ჩემი ჭუკ ეგრე იძახდა ხოლმე ჭუკები, რა ვიცი, ქათმები. იხვებიც ყავდათ იმერეთში.